Dres 11 februaria, anu 11.02, 2009 წელს ევროკომისიამ, ევროპარლამენტმა და ევროსაბჭომ 11 თებერვალი 112-ის დღედ გამოაცხადეს. Ამ დღეს როგორც საქართველოს, ასევე მსოფლიოს 90-ზე მეტი ქვეყანა, მათ შორის ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები აღნიშნავენ, 2020 წელი განსაკუთრებით მძიმე 112-ის ოპერატორებისთვისაც იყო. Მოდი შევიხედოთ იქ სადაც ყველაფერი იმართება. 112-დან თამარ ბუბაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. Თამარ, დილამშვიდობისა. Დილამშვიდობისა, მოგესალმებით. Ოთარ, შენ უკვე ნაწილობრივ თქვი, თუ რატომ აღინიშნება 11 თებერვალს 112-ის დღე. Მაინტერესებს დანამდვილებით, თუ იცით ამის შესახებ. Რატომ 11 თებერვალი? Შეიძლება ალბათ მიხვდით დაახლოებით. Ხო, წარდგენის დროსაც დაახლოებით თქვი კიდევაც 11.02, ალბათ 0 ამოვარდა და 112 შესაბამისად, არა? გამოვიდა 112. კი, ნამდვილად ასე არის, ამიტომ სოფლიოში 80 ქვეყანაზე მეტი 112-ის დღეს აღნიშნავს სწორედ დღეს და ამიტომ ჩვენც რა თქმა უნდა ვუერთდებით ამ პროფესიულ დღეს და იქიდან გამომდინარე რომ დღეს არის 112-ის პროფესიული დღე, ამიტომ აუცილებლად მინდა გაგაცნოთ ის ადამიანები, რომლებიც მთელი დღის განმავლობაში ათობით მოქალაქის ზარს პასუხობენ და ხშირ შემთხვევაში მათ სწრაფ ასევე დროულ რეაგირებას ადამიანის სიცოცხლის გადარჩენას კი შეუძლიათ. Პირველ რიგში მინდა გაგაცნოთ თიაკო წლამაზაშვილი ქალბატონი, რომელიც უკვე 8 წელია, ხო, 19 წელია, რაც თქვენ მუშაობთ 112-ში, ანუ დაარსების დღიდან თქვენ ხართ 112-ის წევრი. ძალიან ბევრი წელი გაიარეთ, თუმცა ალბათ არ იქნება გადამეტებული, თუ ვიტყვი რომ 2020 წელი თქვენთვისაც ალბათ იყო ყველაზე რთული, ხო? Რა იყო მთავარი გამოწვევა და ყველაზე მეტი სირთულე აი 2020 წელს? გამარჯობა. პირველ რიგში მინდა ყველა 112-ელს მიულოცოთ დღევანდელი დღე, მივესალმები იმედის მაყურებელს. მიუხედავად მრავალწლიანი გამოცდილებისა, ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე დამდგარა ჩვენი სამსახური, მაგრამ 2020 წელი იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ყველასგან განსხვავებული. ყველაზე რთული რა იყო? ის, რომ ბევრი ზარი შემოდიოდა, ის, რომ განსაკუთრებული პასუხისმგებლობა ჰქონდათ აი ამ ადამიანების მიმართ, ვინც რეკავდათ, აი ყველაზე მეტი სირთულე რა იყო? მოიმატა ზარების რაოდენობა, მკვეთრად გაიზარდა მომართვიანობა ოქტომბერსა და ნოემბერში და რა თქმა უნდა ათმაგად გაიზარდა პასუხისგებლობაც. მნიშვნელოვანი იყო ის, რომ უკვე ყოველი ზარი აი ამ პანდემიის პირობებში ახალ გამოწვევის, ახალი პასუხისგებლობის წინაშე გვაყენებდა და უკვე ყოველი დღე ჩვენთვის იყო სიახლის მომცემი, იმიტომ რომ რეალურად ამ წელმა 2020 წელმა ისეთი პრობლემები დაგვანახა, რაც მანამდე 112-ს და არც ქვეყანას არ ქონია. აი თქვენთვის თქვათ რა იყო აი ეს, რაც სიახლე, რაც დაინახეთ აი ეს პრობლემა თუ გამოწვევა, რაც აი წელს გახდა თქვენთვის აი ამდენი წლიანი მუშაობის შემდეგ თვალსაჩინო? Რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ათმაგად გაიზარდა 112-ის თანამშრომლების პასუხისგებლობა ყოველი ზარის მიმართ. ზოგჯერ მოქალაქებმა არც იციან, როგორ განვიცდით მათ პრობლემებს და როგორ გულშემატკივრობთ ბოლომდე მათ. Ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა, ხო? Და ანუ ასე ვთქვათ, ადამიანები, რომლებიც რეკავენ და თქვენგან ითხოვენ სწრაფ რეაგირებას. არ იყო რაღაც აი განსახვავებული თუ გამორჩეული ზარები, მაგალითად ან ზარზე რომ რომელზეც აი განსაკუთრებით ინერვიულეთ და განიცადეთ? Აიცით, თითქოს ყველა ზარი ინდივიდუალურია, მაგრამ ამავე დროს ყველა ზარი ძალიან გავს ერთმანეთს, მაგრამ იმ მოქალაქისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია იმ წუთას თავისი ოჯახის წევრის თუ თავისი საყვარელი ადამიანის გადარჩენა და პირველადი დახმარების მიღება, ვისთვისაც ის რეკავს. Და ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა ზარს მაქსიმალური პასუხისგებლობით მოვეკიდოთ და მოქალაქე მიგზნოს, რომ ის ზარი ჩვენთვის იმ წუთას არის ერთადერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ და გილოცავთ, რა თქმა უნდა, თქვენს პროფესიულ დღეს აღარ მოგაცდენ და გადავინაცვლებ კიდევ ერთი ადამიანი მინდა გაგაცნოთ, ანი, რომელიც შედარებით უფრო, ასე ვთქვათ, ახალი თანამშრომელია, ხომ, 112-ის, რამდენი ხანია რაც აქ მუშაობ? Მუშაობ დაახლოებით 2 წელია 112-ში. Და რატომ გადაწყვიტე აი აქ მოსვლა, მუშაობის დაწყება?
Ich habe mich mit der Ich habe mich nicht mehr so gut gemacht.
ეს დახმარება. ამ შემთხვევაში უნდა დავრეკოთ მხოლოდ 112-ში. და კიდევ ერთი რაც მინდა აღვნიშნო, მე მინდა ვთხოვოთ თითოეულ მოქალაქეს, რომ ყოველთვის მიზნობრივად მოხდეს სატელეფონო ხაზის 112-ის გამოყენება. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება ისეთ ადამიანს, რომელსაც მართლა ძალიან ჭირდება დარეკვა და დახმარება, მან უბრალოდ ვერ მოახერხოს 112-ზე დარეკვა. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, წარმატებებს გისურვებთ და როგორ ემშვიდობებიან ხოლმე 112-ის ოპერატორები? მშვიდობიან სამუშაო დღეს უსურვებთ თითოეულ ოპერატორს. და ჩვენც მაყურებელს ვუსურვებთ მშვიდობიანი და წარმატებული დღე დაგემშვიდობებით ნახვამდის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო თემაზე ჩვენი ჟურნალისტი თამარ ბუბაშვილი საუბრობდა. ვულოცავთ ჩვენს ყველას აბსოლუტურად 112-ის ოპერატორს და თანამშრომელს დღეს აღინიშნება 112-ის დღე. და ძალიან მიყვარს ისე რაქვია 112-ის ხუმრობები სატელეფონო ზარებს. ჩვენ ეწერები. წლის ბოლოს. კი ბატონო.